სარფის საბაჟო გამშვე პუნქტში განსაკუთრებით დიდი ოდენობით ფსიქოტროპული ნივთიერებების უკანონო შეძენა შენახვისა და საქართველოს შემოტანის ფაქტზე საქართველოს ორი მოქალაქე დავაკავეთ, რომელთა მართვისქვეშ მყოფი ავტომანქანები ჩხრეკისას სპეციალური სამალავებიდან 19,498 აბი პრეგაბალნის შემცველი ფსიქოტროპული საშუალება ამოუღეთ. გამოძებამ დაადგინა, რომ დაკავებულებმა ამოღებული ფსიქოტროპული საშუალება თურქეთის რესპუბლიკაში შეიძინეს და საქართველოს შემოიტანეს. დაკავებულები აღიარებენ ჩადენილ დანაშაულს. გამოძება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ფსიქოტროპული ნივთიერებების უკანონო შეძენა შენახვისა და საქართველოში უკანონო შემოტანის ფაქტზე მიმდინარეობს.